რომara es, aso takvat chattekhili, khidebi chven shoris dartsmunebuli va ro visurvavde am adamianebtan tanamshromlobas da megubrobasats ki. Shvidobiani momavali unda ikos chveni urtiertobis pirlisi sagani. Mets rogorats devnili, visrdebodi im adamianebis sirkli, romles romlesats gamouvlia tomi. მოგესალმებით, მე მამუკა ყუფარაძე და სტუდიარე. დღეს გთავაზობთ აფხაზურ ფილმს. მინდა შეგახსენოთ, რომ ეს აფხაზური ფილმი შექმნილია ქართველი და აფხაზი ჟურნალისტების საერთო პროგრამის გაღმა ნაპირის ფარგლებში. ამ ფილმზე სასაუბროთ ჩვენ დღეს მოვიწვიეთ ეკატერინე გამახარია ფონდი სოხუმიდან. მოგესალმებით. მოგესალმებით მამუკა სანამ ფილმზე საუბარს დაიწყებთ, მინდა გითხრათ, რომ ჩვენ აფხაზი ჟურნალისტები და ქართველი ჟურნალისტები ვამზადებთ ფილმებს, რადგან ჩვენ აი ეს გაუცხოებული მხარეები უკეთ გავაცნოთ ერთმანეთს. ჩვენ ვფიქრობთ, რომ ეს დაგვეხმარება ჩვენ დობის აგენასა და მომავალში მშვიდობის მშენებლობაში. აა, სწორედ ესეთი ფილმი არის დღეს წარმოძგენილი, რომლის ავტორები არიან Светлана Корсаია, Рада Арგუნი, Виоლა კოკოსკირი და ეს ფილმი მოგვითხრობს ახალგაზდებზე. აა, ჩვენ მას სტუმარმა ეკატერინე მნახა ეს ფილმი და მე მინდა მან კომენტარი გააკეთოს ამ ფილმზე, თუმცა მანამდე მე ეკასთხო წარმოგვიდგინოს თავისთავი. აა, რა საქმეანობა შეწევა. მადლობა мамუკა კიდევ ერთხელ. მე წარმოვადგენ ქალთა არასამთავრობო ორგანიზაციას ფონდის ოხუმი, რომელიც შეიძლება უკვე ითქვას, 25 წელზე მეტია მუშაობს დევნილი, კონფლიქტდაზარალებული, ქალების, გოგონების, ახალგაზრდების პრობლემებზე, მათ უფლებებზე, ცდილობს გამოიყოლოს ასე ვთქვათ, თურა გამოწვევს უპირისპირდებიან და ერთობლივად შევცვალოთ უკეთესობისკენ მათი ცხოვრება, მაგრამ რა თქმა უნდა პარალელურად ჩვენ ერთ-ერთი ძალიან მნიშვნელოვანი და ა პრიორიტეტული საკითხიანობა იყო არის და იქნება, ვიდრე ალბათ შეძეგს არ მივახ წევთ. ეს არის კონფლიქტის ტრანსფორმაცია ზამუშავა, ეს არის მშვიდობის მშენებლობა და კონფლიქტის გაყოფის საზოგადოებების შერიგება, აი ამ ჩატეხილი ხიდების აა ამოვსების მცდელობა თუ ხელშეწყობა, დობისაღდგენა და ამას ვახერხებთ უკვე სხვადასხვა ტიპის აქტივობებით და ღონისძიებებით, უამრავ შეხვედრით, სხვადასხვა, ასე ვთქვათ, წნობიერების ამაღლების თუ პროფესიონალური უნარების გაზლიერების, მემარტულებით განხორციელებული აქტივობებით, ქალეპთან, ახალგაზრდებთან და ასე შემდეგ. ანუ ეს არის ძალიან მნიშვნელოვანი, ასე ვთქვათ, მემარტულება ჩვენი საქმეების. ანუ თქვენ ხშირად გაქვთ კონტაქტი აფხას მოსახლეობასთან? შეიძლება ითქვას, მამუკარო, აი ომის მერე პრაქტიკულად ეს არ შემწყდარა. именно потому что тիտон, абат, ჩვენი ორგანიზაციის სახელწოდებიდან გამომდინარე დაც космиром есть адрес фонди Сохуми, რომელსაც რომელსაც ძალიან დიდი ისტორია ჯერ ერთი ცხოვრების საკავშირების Сохуმთან და დიდი კავშირების Сохуმთან. და ეს კავშირები არ შეмწყდა რა. და ალბათ შეიძლება სწორედ ეს იყოს мотиваცია, რომ ამ ადამიანები, რომლებიც ਉფრთხილდებოდნენ ამ ურთიერთობას, ამ ადამიანებმა გადაцვიდეს ორგანიზაციის შექმნა, რათა ეს გაუცხოება, რომელიც ომმა მოიტანა, ეს ჩატეხილი ხიდი რაღაცნაირად ესე იგი ამოგვესო. იმიტომ რომ ganz time-isa რო ჩვენ საჭიროებთ ურთიერთობას, ჩვენ საჭიროებთ განხილვას იმის რაც მოხდა. იყო მნიშვნელოვანი. ამიტომ ეს გრძელდება უწყვეტად. შეიძლება ითქვას 93 წლიდან და მე პირადად ალბათ ასევე როგორც ახალგაზრდა ლიდერი ჯერ შევუერთდი ამ მოძრაობას და პერმანენტულად მაქვს ჩემს მეგობრებთან, უკვე ჩემს ბევრ კოლეგასთან ასე ვთქვათ ეს დიალოგი და ძალიან ნიშნоловани наციალთა ჩემცხოვრებს. ნეკატერინე, იქიდან გამომდინარე, რომ ჩვენ კარგად ვიცნობ აფხაზურ გარემოს და ახალგაზდებს ამ საერთო პროექტებიდან გამომდინარე, სწორედ ამიტომ მოგიწويت დღეს ჩვენ ამ ფილმის პრეზენტაციაზე, ესე იგი აფხაზური ფილმის პრეზენტაციაზე, რომელიც ასევე ეხება ახალგაზდებს. ეს თაובה არის ომის დროს დაბადებული ან ომის შემდეგ. ა ამ თაობას არ ახსოვს ომი, მაგრამ ისინი გაიზარდნენ, ჩამოყალიბდნენ, სწორედ აი ომის შემდგომ პერიოდში. და მე ვფიქრობ, რომ ეს აქ ამიტომაც არის ძალიან საინტერესო ჩვენი მაყურებlistვის, unda iqo საინტერესო და ისევე ჩვენი ახალგაზრდებისთვის რომ ჩვენ თქვენ მოგიწევთ სწორედ მათთან ურთიერთობა და მათთან ერთად გადაцვეთა თუ უკეთესი უფრო სწორედ რო ვთქვა კონფლიქტის ტრანსფორმაცია. ამიტომ ჩვენ უნდა ვიცნობდეთ მათ და უნდა ვიცოდეთ როგორ ცხოვრობენ ისინი, რას აკეთებენ, რა მიზნები აქვს და ასე შემდეგ. აი შენთვის რა იყო რა დაინახე ისეთი ახალი ან რისი თმა შეიძლება ჩემი მაყურებlistwis სანამ ფილმს ჩავർത്തავთ мамკა ე უპირველეს ყოვლისა აუცილებლად უნდა ავღნიშნო რომ ეს არის ძალიან მნიშვნელოვანი საქმე აა ეს ფილმი არის აუცილებელი პროდუქტი რომელსაც უნდა გაეცნოს ჩვენი საზოგადოება დღეს სახელწოდში მცხოვრები ყველა თაობა აი ცિત უпросы સાშოალო უნक्रोसი ახალგაზრდები ეს ფილმები და მსგავსი ფილმები და ეს ფილმი რომელიც ძალიან მომეწონა მართლა ასე თქვა აი მისი ყურების შემდეგ შემილია თქვა რომ ემსახურება მართლა იმ რაღაცა დიდი სიღრწეების ამოსება და იმ გაუცხოების დაძლევას რომელიც ჩვენ შორის არსებობს მაგრამ უფრო მეტად იმ ინფორმაციის ნაკლებობის შევსებას იმ საზოგადოებას შორის და კონკრეტულად ახლა ამ ფილმის კონტექსტში თუ ვისაუბრებთ აფხაზეთში არსებული ცხოვრების და რეალობის შესახებ, ჩვენ ძალიან ცირე და მცირე ინფორმაციას ვფლობთ, ხო? და აი ეს აი ამას ძალიან ნიშნელოვნად ავსებს, აი ამ ძალიან დიდ, ასე ვთქვათ, სივრცეს, რომელიც არსებობს. აა, ჩემთვის ეს ფილმი ასევე, აი შეიძლება ითქვას, რომ ან импеум, так сказать, შემოყავს ძალიან საინტერესო ადამიანები. ჩაულებივი албыта ჩემი თაობის წარმომადგენლები, რომლაც სამწუხაროდ მე ურთიერთობა დღეს აი ეს აქტიურად არ ამაქვს, ხო? მე არ ვიცნობთ მათ ყოფიერებას, მათ ინტერესებს, მათ მიზნებს და აი მსგავსი ფილმები მათ ცნობენ იმ ადამიანებს, რომლაც არ ვიცნობ. რომლაც ვხედავ, რომ აქვთ საკმაოდ მძიმე, ასე ვთქვათ, და ტრავმირებული, ალბათ, წარსულიც, ხო, რომელმაც ომი მოიდანა, მაგრამ უფრო მეტად ვხედავ იმას, რომ таქვით ძალიან კაფეო მიზანი ცხოვრების უკეთესობისკენ შეცვლის განვითარების მიზანი მე ალბათ რომ არა ეს ომი რომ არა ეს ასე ვთქვათ ჩატეხილი ხიდები ჩვენ შორის დარწმუნებული ვარ რომ ვისურვებდი ამ ადამიანებთან თანამშრომლობას და მეგობრობასაც კი იმიტომ რომ ხედავ რომ ძალიან ბევრი გვაქვს საერთო ღირებულებები მიზნები რომელიც უფრო აი მართლა იმ განვითარების სცენaris მიმართული და ეს იყო შეუმთვის უპირველეს ყოვლისა ძალიან მნიშვნელოვანი. და მეორეა კიდევ რაც ძალიან კაფიო ასევე ამ ფილმში რაც კარგად იკვეთება, ხო ხვედავთ და ეს რეალობა ამ რეალობას უნდა გაოცოთ აუდიტორია. წვალი რომ ეს ისთაობა, რომელიც რომელიც არის დახუნძლული, ამ ომის მტკივნეული трагикули ачрдილებით, ხო? შეიძლება მათ თვითონ უშუალოდ, ეს არ განოცთია, მაგრამ ისინი იზრდებოდნენ, ანუ ამ იმის შედეგებ ზე. ეს არის ფაქტი და ეს კარგად ჩანს ამ ფილმში, მაგრამ შეხედეთ, ჩემთვის ძალიან მნიშვნელოვანი იყო დამენახა ის, რომ ეს ხალხი არ არის ამაზე, ასე ვთქვათ, ჩაციკლული. ჩვენ დავინახეთ ისიც, რომ ის უფროსი თაობა, რომელიც მათ ზრდიდა და ალბათ უყვებოდა კიდევაც თომებს, ამასაკეთებდა ძალიან დოზირებულად. ის იცავდა ამ თაობას აი ამ симწaris kan albatta momis imturo khshira davinakhavt da gavadevnats twals kho siujetshi rom ai chven ziritadad ar viqavit imdros mashen rotsa khdeboda msheloba da diskusia omis sesakhab mes maghsenad chebs tavsats imtom rom mets rogorc stevnili wizrdebodi im adamianebis sirklov romsats gamouvlia tomi magram me ar maghsos aras dros rom chven gvimszhelia sadme akhlos ai zalyane mkiwnelosak ხებს, ალბათ უფრო იმაზე, რაც გვაკავშირებს, ის, რაც ის მეგობრობა, რომელიც ძალიან წრფელია და ნიშნავანია და ღემდეც ღირებულია. და შეხედეთ, აი, აი ეს ტრავმები, რომელიც მაინც არსებს ამ ადამიანების ცხოვრებაში, მე ვხედავ, რომ არის სერიოზული რესურსი ტრანსფორმირების. იქითკენ რომ, აი მათიციან, უკვე ზისთაობა რომ მეციცის მშვიდობის ფასი. მათიციან თურა შედეგები შეიძლება მოიტანოს ომმა. და რა თქმა უნდა, არასდროს არ დაუშვებენ და დარწმუნებული ვარ, იმიტომ რომ მეცეს სულისკვეთება მამოძრავებს მაგალითად დღემდე. არ დაუშვენ მისგან მეღურებას, არც თავისთვის, და არც თავისი შილებისთვის, იმიტომ რომ ხედავთ, რომ ბევრი შულს srdis უკვე, ხო, ახალ თაობას srdis. აი ეს არის ძალიან მნიშვნელოვანი ჩემთვის ამ ფილმში. ის მუხტი, რომელიც უფრო წინ წინუბიძგებს, წინ ממართავს მათ მზეს, ასგან ვითარებિસ્კენ. შენივრაც თქვი ეკარო ა ესენი ორიენტირებულები არიან მომავალზე, მშვიდობიან მომავალზე და ალბათ სწორედ ეს მშვიდობიანი მომავალი უნდა იყოს ჩვენი ურთიერთობის პირველი საგანი, ხო? და პირველი მიმართულება, რომ ჩვენ უნდა გვქონდეს ერთმანეთში მშვიდობა. რა თქმა უნდა, ჩვენ პოლიტიკური საკითხები გვაქვს გადასაწყვეტი და ჩვენ განსხვავებულად უყურებთ კონფლიქტის მოგვარებას. ჩვენ, აქეთ მაცხოვრებლები და ინგურსიKIT მაცხოვრებელი ხალხი, აფხაზები, მაგრამ აი ეს პოლიტიკური საკითხებით კი ჩვენ აი შვიდობის ფონზე უნდა გადავწყვიტოთ ალბათ და ჩვენ ალბათ დავარწმუნებთ ერთმანეთს თუ რომელი ფორმა იქნება უკეთესი, მაგრამ სანამ იქ მივალთ მანამდე ჩვენ უნდა გავიცნოთ, ხო? უკეთესად უნდა გავიცნოთ ერთად. აა აუცილებლად мамუკა, მშვიდობა, ხა ძალიან ბევრს საუბრობთ ყოველთვის ჩვენ ამ მშვიდობაზე, სხვა რაღაცა სტატიკური მოცემულობა, ხო? მშვიდობა სჭირდება წინაპიროება და კონფლიქტის გადაწყვეტას თუ მოგვარებას სჭირდება ძალიან მყარი წინაპიროებების არსებობა. და ეს წინაპიროებები, ჩემთვის ზუსტად ის არის, რაზედაც ჩვენ ამ ფილმში აი ამ ფილმის მსჯელობის დროს ახლა საუბრობთ, რადგან ფილმის, ასე ვთქვათ, ძრელობის დროს მე დავინახე. ეს არის ღირსეული ცხოვრების პიროვნების შექმნა ადამიანებისთვის. ეს არის განვითარებისთვის, რაღაცა სერიოზული წინაპირობების შექმნა და მართალი ხართ, აბსოლუტურად გეთანხმებით მამუკარო. ამაში ორივე საზოგადოების როლია ძალიან მნიშვნელოვანი და გამოკვეთილი. არ შეიძლება, როცა ჩვენ ხედავთ, რომ აქ ფილმში დავინახავთ ასე ვერო აწუხებს აი ამ თაობას, ახალგაზრდა თაობას სტაბილურობის სურვილი. აქვთ გარკვეულიშიშები, ხო? ეს და თუ ეს არის, ეს იმას ნიშნავს, რომ ამ სტაბილურობის შექმნა აი ამ სტაბილურობის შექმნა ჩვიზია დამოკიდებული. არ შეიძლება იყოს მხოლოდ ერთ მხარეს დამოკიდებული, ხო? და ამაში ჩვენი თანამონაწილეობა არის ძალიან მნიშვნელოვანი. ჩვენ ძალიან ბევრი საერთო პრობლემა დავინახე მე პირადად, რომელიც ძალიან מחლოვებს, მაგალითად, იმ ადამიანთან და იმიტომაც ვთქვი, რომ სიამომნები თვითთანამშრომლებდი, იმიტომ, რომ აკვხედავთ, რომ პრიორიტეტات ასახელებენ განათლებას, ასახელებენ ინვესტირებას უფრო მეტს ამ განათლებაში, ასახელებენ კანონს, კან ის უზენაესობას ან კანონმორჩილებას, ხო, აი ასეთი ტიპის თაობის და საზოგადოების აღზრდას, რაც ჩვენთვისაც საქართველოსი ახლა და დღეს არის პრიორიტეტული და ხო შეიძლება რომ ამ მიმართულებებით ჩვენ ერთად ვიაროთ, შევქნათ ის მართლა რაღაცა საბაზისო ნიშნულოვანი აა წინაპიროვა თუ ბაზა, რომ ეს იყოს ზრუნალყופיლი. ეს ნელ-ნელა მიგვიყვანს აუცილებლად ჩვენ ამ კავშირის ტრანსფორმაციამდე და მშვიდობამდე. იმიტომ რომ ჩვენ გვეწოდინება, თუ რა შეიძლება დაიკარგოს, როდესაც ჩვენ უკვე განვითარებულები ვიქნებით და ამაში თანამონაწილეობა იქნება ორივე საზოგადოების. თუ კი ჩვენ შეგვიძლია, რომ ნდობა მოვიპოვოთ, რაღაცა გზაც ვაჩვენოთ, ეხლა ჩვენ მართლაც ორიენტირებული ვართ დასავლეთზე, ევროინტეგრაციაზე. მინდა ვთქვა რომ ჩვენ ჟურნალისტებს და არასამთავრობო ორგანიზაციებს როგორც აი პროდუქტს და ჩვენს სამუშაოს ხარს გვიჭერენ და ხარში გვიდგანან ევროკავშირისა და გაეროს წარმომადგენლობები. აიქიდან გამომდინარე თუ კი ჩვენ შევძლებთ და მათ დავანახებთ აი ევროპულ გზას რომელიც თქვათ არ არის მისაღები ამ შემთხვევაში но ид гаремоში, саდაც ისინი ცხოვრობენ, им русол гаремоში. а, албатэ эсэц карги икнеба. ту ту амас шевзлевт ჩვენ. боди эхла уқуротам фильмс да მე თქვენ даგემშვიდობებით. დიდი მადლობა მობძანებისათვის. დიდი მადლობა мамკა მოწვევისთვის და დისკუსიის შესაძლებლობისთვის. ваши асы эхла нахот ჩვენი абхаზი კოლეგების ფილმი მომავлис молодинში.